ზოგადად გასმარი ურთულესი შესაძლებელი, ამას სჭირდება ძალიან დიდი დრო, რო იმუშაო, წლები დაჭირდება, ტანი როგორ უნდა დაიჭირო, რო არ გაინძრეს, ფეხებს სჭირდება ძალიან მეტი სიძლიერე და სისწრაფე. გოგოსთან რომ მიდიხარ, მაყურებელი უნდა ან მიხვდეს, რომ გოგოს ხიბლავ შენი ამ გასმით. შეასრულებ ცეკვა ქართულს და ჩადებ იმ ქართულ სულს, რასაც ქვია ცეკვა ქართული, მიხვდება მაყურებელო, ქალის და მამაკაცის დამოკიდებულება არ არის ისეთი, როგორც მსოფლიოს სხვა ცეკვებში გვხვდება, როგორც არის ტანგო, ესპანური ცეკვები, ფლამენგო. იქ უფრო მეტი ქალის დამოკიდებულება უფრო გახსნილია მამაკაცის მიერ და ქართულ ცეკვაში ეს არ არის. ქართულ ცეკვაში უფრო მეტი კლდევამოსილება არის. ეს გამომდინარეობს ჩვენი კულტურიდან, ტრადიციიდან და გამოიხატება იმით, რომ ქართველი ვაჟკაცი ამით გამოხატავს პატივისცემას, ძალიან დიდ პატივისცემას და მის დამოკიდებულებას ქალისადმი, მანდილოსნისადმი. ქალი უფრო დინჯათ არის, მამაკაცი ცდილობს, რომ არ შეეხოს, არ წერი ნაბიჯი არ გადადგას და ცდილობს, რომ არ გაექცეს ის და ყოველთვის მის გვერდით არის და მეტი სიდარბაისლი არის აი ამ ცეკვაში გამოხატული.